Koalitsiyas rulebistvis liderebma Tsalin Jikhashi ofisi gaxsnes manamde gaertsianeba mshtabebis samegrelos sva khalakebshits gaxsna. Liderebis tkmit mkholod koalitsiur martvelobas sheuzria evrokavshirtan daakhloeba da gatsavrianeba. Opozitsioneri politikosebi darzmunebulebi arian rom oligarkhi archenebs ver gaaqalbebs radgan khalkhi zalyan gabrazebulia da kargat khvdeba rom otsneba sazogadoebistvis revanshis garda shesatavazebeli sva araperi aks. Challenge ხარ ის ქალაქი სადაც ყველაზე ნაკლებად სამე კითხავს გვეშველება რამე თუ არა ჩვენ არა უბრალოდ მივიღეთ გადაწყვეტილება გავიმარჯოთ არა უბრალოდ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ცვლილებები გვინდა და გსურს კოალიცია ცვლილებებს 4 ნომერს არამედ მოქმედებთ ამ ცვლილებებისთვის და ეს განასხვავებს კოალიცია ცვლილებებს 4 ნომერს ძალიან ბევრი სხვა თუ არა ყველა კოალიციური პოლიტიკური გაერთიანებისგან გარდაუვალი არის გამარჯვება განსაკუთრებით სამეგრელოში გარდაუვალი არის გამარჯვება ქვეყანაში საქართველოში თბილისში ზუგდიდში ქუთაისში ბათუმში წალენჯიხაში იგრძნობა